Мудрова, Самартин Сакартулупис, Анзелус. Дели хане, Лацкабули, Супер Супер, Майонепши, Калакепши, Олайн проблемы за Сиавус. Есть проблемы в Беория, Маграм, Кюнма, Сиавум, Мада, Кюнма, Алтан, Утиету, Вообще, Деги Гамму, Югу, Тунда, Цагер, Купер, Степи Сайон, Супер Ксолиши, Шадат, Ети, Кюцин, Мохта. Оша Хлеомина, Дакав Шеребаро, Ико Трансмонаторис проблема, Ико Склис проблема, Ико Рагаци, Висети, Элементарулис проблема, Уцахли, Ико Дамцуари, Оцис из Ганулова Шида, Ико Митове Булида, Дайтко Ненела, Амис Богуарева. Это еще деги, а мы дракули их халкиса, румели мы халк мачек на сами цветы группы, чуэнтан этот гайярис, паранайрат. Из мумза дебити из рад сачиро и комиссатис, у их марит имиса чувство, мы думаем, что это румда дакутили его структура, там структура, сами цветы группа, и мушавада, и мишедеги арсто, ненела, ненела, киде палапели гагеттеба. Эхлар, киде патер, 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 Транспорти тани што се бара, есет аутсилерат, албат чуен ја сите двомаре обика. Кој ќе думи, каде ти треба да, ама чуен, ама ма ток солиши, пала спа соплеши да имаш аутсилерат кој ваке теб, арчи не бам денаста, арчи не би чуен дека. Есари чуен, тавари проблема, та е пала агат хедав со елементарен патер, гамо што зедаски, пала гамо диста ти тоа лакти уроки, на кара периода спа, парти ул дакве тера, парти ули сети са, ти тоа мари халки, а се треши да, проблемас, не нела, албат халк ентат чуен, пала ентат кој ваке теб. Есми дода метко. Арти их сахели. Мудрова Самартени Сакартвелошпис. Лидери Батони Серго Джавахидзе. Რომელიც ამჟამად სხვა და სხვა სოფლებში დარბი, ჩვენ ახლა გავიყავით ჯგუფები, მრავალი სოფლებია შემოსავლელი და ჩვენ ერთ-ერთი ჯგუფი წამოვედით აქ და ამ პრობლემებზე და იმაზე გვაქვს შეხვედრა და კიდევ და კიდევ საუბრობთ ყველაფერს, რაც საჭიროა უნდა გავაკეთოთ. გული, სული და არა პიარი და არა. ისახალისლებილები რო გამოიყვანეს, რის გულისთვის გამოიყვანეს. ზოგან მიდის წყალი, ზოგან არ მოდის წყალი. Заукетесади сакетеби да иси паршиви да адрес балкона зог масадгаже зогса палва гакетебули зогс начреби екро гзади ар гавидес да садгац гавидес цгал აი ძალიან კარგია, როდესაც ჩვენ პრობლემებზე საუბრობთ, ჩვენ ამ იმაზე ხონდა ეფექტიფიცინათაც ვიყავით ჩვენ მოსულები. როდესაც ქარბატონაცია გამიხარო, ტრანსპორტის სახეზე პრობლემა იყო, მოვედით, შეძლებული საგვარად, რაც შეგვიძლია კიდე გავაკეთოთ ყველაფერი და ძინა იმაზე და როცა ტელევიზიონა გააშუქა სხვადასხვა და ძალიან კარგად მოხდა, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა მაგას. რამოდენმე სოფელში ვიყავით ჩვენ გუშინაც, გუშინაც და ზოგს უყურებია ზოგსისა და თვითონაც ახლა მაგალითად ვიყავით გორის შოფერში ყავი ქახლში და იმასთან თვითონაც გადაწყდეს რომ შევქნათ სანიტარიო ჯგუფები და დიდი გამოხმაურება მოყვა და შესაძორის ყველა ამბობს რომ აი ქსოვრისში ვინც უყურებდა ვინც იმაშებოდა რომ ეხლა კიდე რომ გავაშუქებთ რომ აი სანიტარიო ჯგუფი შეიქმნა და აყენეს წყლის პრობლემა და აყენეს თქვა იმის პრობლემა და ნენელა ჩვენ ახლა გაზის პრობლემაც არის შესაძორის აი ну ქონდა ამაზეთაც საუბარი და ყველა არის იმაზე აღფრთოვანებული რომ ათაც ერთუნანობა დაინახეს და ერთუნანობა გამოიხატება იმაში რომ ჩვენ თვითონ მომოს ეს პრობლემას აქ არ არის ახლა რომ აი ზოგიერთი პარტიები დადიან და აი ყველ წამოიყვანს და ძეს ოღ წამოყვეთ ხო ჩვენ არა ვართ არც ხმაზე მოდივართ არც არაფერს არ მოდივართ მართა შინაურა შეკიებული და მართაც იმ პრობლემებში ვართ ჩვენ შეულებია რაიონიდან ვართ შეულებია სოფლიდან ვართ ჩვენს და მართაც გული შევკრიო არა ვართ ახლა იმით რომ არიქა რომ ვიღაცას ხო თუ აი ეს მინდა და ეს მინდა და მერე იქნება ჩვენ რომ მოვალ და ისა არავითარი მოვალ და არავითარი პრობლემაა დაგენდება, გაშუქდება, ნიუსები არის, 1000 ისინი მედიანე უძინა, პირველები გინდა დადებული გვაქვს ის აწყობილი გამო. შეგიძლიათ ნახოთ იქ, ხო, ნებისმიერი აი კიდე რა ნიუსები არის. სხვადასხვა ის არის, რომელიც გაშუქებულია და პირდაპირ არის, რომ აი ინიციატორი იყო ქსოვისი, სადაც საინიციატივო ჯგუფი მოხდა. იქ ახლა დღეს დაიწერება კიდე რაღაცა ის გონიათ ხელმოწერები და ეს რომ გავგებლის ისაა, ხო, სიტყვაზე რაღაცა, ხო, ჩვენ მივეცით მაგალითად რა და არ გაგეთე ეს, ხო, უნდა გაგეთებული იყოს. კი, მოხდა რაღაცა, რომ გამოიყო შედეგი მარო, აი დაიძრა წყალისი ზოგან გაგეთებულა. აქ ახლა გაზ მოვითხოთ, ტრანსპორტი ალაპარაკი, იმაზე ალაპარაკი, ხო? რამდენადაც გავიგეთ კულტურის სახლი, ხო, რაღაც დაუწყია რა. აბა, აი. ამას იმას კი არ უწვით, რა. არ დაუწყიათ ვაფშე არც აკეთებენ. კი, არ დავიწყეთ ჩვენ, არა, და მოკიარე ხახი, რა. ერთი რაღაცა შეშულეთ აკეთე. ვიტყვით რომ აი ხალხის მოწყობა სოფელია კლუბი არ არის. მართა გაშუქება გვინდა და არაფერი არ გვინდა რა. ხوار მოდივართ ახლა დროშებით და ხوار მოდივართ და უბრალო ამბულატორი არ არის ნორმალური. დამარშ ვერ იყიდი. გაშუქება გვინდა იმისათვის რომ აჩვენოს კეთება და კლუბი ვერ მოიხვეჭა ვერ იმაზე განება თავი. კი, მაგრამ ჩვენმა შეხვედრებმა ხო რაღაცა შედეგი გამოიღო, არა? ხო, შეიძლება დაიწყო. ეს გამოიღო იმ შეხვედრებმა, მარტო შეხვედრებმა და ფაქტიურად სანიციატივოებმა, ხო, რომ გამოხვედით, ხოლაშორის დაიწყო, იცი? ბევრი გეკითხება ხოლმე, რომ უყურებენ სხვადასხვა შეხვედრებს სხვადასხვა სოფლებში. ჩვენ იმით კი არა, ხო? დადგებიან ესენი გამოიყვანებენ ძალით იმას. წარმინა პარტიები ვახსენო და რაღაცები. აი პარტი არაბეშუაში არ არის, ახლა ამეთანდი როგორ საუბრობთ ჯორები, ხო?
მართა ჭირდება. შეიძლება ხა მე თარობის იმაზე არ არაფერები ხა ზემო ხო? შეიძლება ქვედა მთავრობა არის რომელიც ჭამს ხა რაღაცა. მოსაფარებელი. სიტყვაზე გეუბნები ხო? ზემო შეიძლება ინფორმაცია სულ არ აქვს ხო? გამოიღოთ ახლა ხო სიტყვაზე 100000-ია, 200000-ია ხო? ეხლა როდესაც და გაშუქდება მაგ შეულებივად დაინტერესებია ხო? პატარა გაშუქდა ხო რაღაცა ხო? ცოტა მოსხეს ხო? თავში ხო? ეხლა სხვანაირად გაშუქდება კიდე ხო? კიდე მოსხებენ. ეხლა გამოვიყენოთ ეს პერიოდი ხო საარჩევნო სიტუაციებამდე იმისათვის რომ უფრო მეტად მიხვდებიან რომ ხალხი მართლა უკმაყოფილოა. აქ პარტია რაფეშუაში არ არის. ეხლა გამოვიდე მე სიტუაციაზე ზოგიერთი პარტიის ლიდერები და დავითყვეთ ცოტა ქახარ გასასულე სიტუაციაზე ხო? იქნება ეს არის შეგრებილი ხალხი. დავითი პარტიული აქტივი და პიარობი ხო? არავითარი პარტიული აქტივი არ ახარ. არავითარი პიარობა არ არის. არ დროში დამოდივართ, არ ბუკლეტით არ ამოდივართ. არც არეულები ტელევიზია წამოდი, ძროხას მოუწველი და გადამიღოს ვიღათან და თაფცი მაგნი ხო? პრობლემა, ამ პრობლემას გამაშუქეთ. ამ პრობლემასთვის ვიბრძოლებთ, ხო? არაფერი არ გვაქვს. ჩვენ ყველა გონებს. ისეთი არაფერი არ გაკეთებულა. ტრანსპორტი ვერ შეინარჩუნეს, ავტობუსი მოუვიდა და რა ვიცი, აორთქდა. სამგზავრო ავტობუსი არ აქვს ელემენტარული. ხო და ჩვენ აქედან გამომდინარე, ყველა გონებს. მიხმაროთ, რომ სოფერს რაღაცა გაუკეთდეს არჩევნებამდე. რაღაცე და მე ეს ყველაერად მიეხედება საქმეს კიდე და დამიჯერეთ რა ახლა მე კიდე გეუბნები შევაფუცხნოთ ცოტა ჩვენ ცოტა საფრის მეურნეობასაც უნდა მიხედოთ ასეც არ არის და გარდა ამისა ცირა გენაცოლი არის ასეთ რამე მოიწოდეთ განათება არ არის განათება ინიციატივი კი გაზის ორი წლის ორი ნახევრის განმავლობაში ცირეთ ისინი დაერიცხება სიტყვაზე და ნენელა მოხდება ორი წლის ნახევრის განმავლობაში გადახდა ამიტომ რომ ვინმე გითხრას რომ შეფულიატორა გადახდილი არ შემოყავს ეს არის აბსურდი უნდა გააკეთონ თავისი რაღაცა ჯორჯია იქნება თუ რა ვიცი რომელი გაზის რა თქმა უნდა სიტყვაზე ხო და მაგას გეუბნები და ამიტომ არავინ თქვას რომ სიტყვაზე რომ ელემენტარულად რომ თქვენი ბრალია და ვინმე თან ხარ აქ ეკუთვნით და უნდა გააკეთოთ და ორი ნახევარში უნდა მოხდეს მისი გაწერა ამაშია საქმე და ამიტომ ვერ დააბრალებენ იმას რომ მოსახლეობა და ფული არ იყიდება რაღაცა ესეც უნდა იყოს ეს ინფორმაცია აუწეროთ ამასაც ჩვენ დავდოთ აუწეროთ აი ერთ შედეგს შეგვიძლია თბილისში თოთა ეშინი მოგრუნდი და აქ აჩვენე ბავშვი. ძალის არმი. როგორ არა? ბავშვი აჩვენე. ძალის უარეს დღეში პან პოლისი მომიხსნეს. რა ბავშვი წავიყვანო ექიმთანა სამამთხებოში და გამოკვლევა ჩაუტარო. ამის ახლა ეხლა დროა. გასამყან და გადაგაღებინო საცხოვრებელი. ვინ დახმარებას და პოლისებს იღებს, ვინ იმათი სახლებიც რო გადა. ყოველ შორის მაგ დახმარებაზე და იმაზე ქონდა ჩვენ თბილისში და მაგსაკეთს უშოვი ერთი რა მეცოდე. ჭიაბერაშვილმა გამოცა ასეთის და მე მგონი შეასრულებენ, მაგრამ ადგილობრივები არასრულებენ. არც ერთი ინვენტარი არ შედის ქულებში უკვე. ხო ხდება, არც მაცივი არის, არც კომპიუტერი, არც არაფერი. ეს უკვე ქულებს არ ექვემდებარება. ვინც მომა ის აგენტი იქნება თუ რაღაცა იქნება, ოფიციალურად რასაც ჩაწერს და მომივანს ქულები და ეს ყველა არის ფათი. ასეთის. არც ერთი აღარ შედის, ხო ხდება? იმიტომ რომ ბავშვი არ აქვს საშუალება და ბავშვი უნდა მოხდეს? ძალი კიდე ისეთი ცუდათ ამყავს მეორე საოპერაციო. როგორ შეიძლება? პოლიცი არ აგვაქვსო წამყვანოთ სამომთხოფოში. უკიდურესად გაჭირებული სოფელია, ჩვენზე გაჭირებული სოფელი არ არის. მოსავლით ირჩენენ თავსა და არც ფასიათს. ჩემ ძალას ეს ამხანაგაა. განაცხადე 42 წელიწადი აქვს არა ხავს ხოლმე. მე ასეთი გამგებელი არ გიგავია. 15 წელი, 15 წელი ვარია რა. სოფელში არაფერი. მოდი აგეიქარია. ვიდი და მოვიდა ეს სპარ. საერთოდ თუ მოვახლე პირაშერთან თელი გზები დახვედი გადაიღეთ. რიცხველები გააკეთეს ახლა. აი ერთიანა წავიდეთ და ნახოთ ის რიცხველები როგორ არის. აი ესე ხელი რო ტრა ბოცა წაიქცევა. თან ათათილადი გამოგვართვეს, რომ ისავ გამაძლიერებლები დავაყენოთ. არა ხოდა ამდენი წამედი ისეთქა და მიუტანე, თურმე აფერისტობე. არ ვიცი, რაღაცა უშენო სოფელსა. არ გვინდა არ არის. წავიდეს 15 წელი აჭამს სოფელსა და წავიდეს ხავნა მოვიდეს კაცო. ხოდი შედა ბატონი სააკაშვილი უნდა გადადგეს ახლა უკვე, რომ მოვიდა და ესაც წავიდეს. დადგეს ისეთი ვინმე სოფლის შვილი.
რომ მიხედოს რა სოფელსა. იზდებიან აი ბავშვები და უნდა კარგ სოფელში იცხოვრონ და იყვნენ. მე სამაგსათქმელი გენათავი. დიდი მადლობა. ავიჩეთ ისეთ პიროვნებას, ვინც მიხედავს სოფელს. აი ესენი ძობოლი ბავშვები არიან, мама მოუკლეს, არც დახმარება, არაფერი არანაირა და უკვე ბაჭში მოკლეს ამ ბავშვის. არაძლევ, მიდი მაგაკულებს ჩემ ფოკუსსა. შეიძლება ყველაფერი სამშობლო ბიზნესში დააფიქსე. და პრობლემები და რა ის არის? ხო და დღესაც გამოძიება არ ვიცი, რატომ მოკლეს ის. დღესაც დაასახურია 4 წელი ხდება. 4 წელი გახდა უკვე სწორედ და დღესაც არ ვიცით რაში არის საქმე. და რატომ მოკლეს? დაცვის პოლიციაში იყო ჩემი სიძე. გიორგი ლაშქი და სახსალამათი კაცი ხელი და გამოგვაცანეს 31 წლის ბიჭი. ერთადერთი რაც გაკეთდა სოფელში ქალბატონ ლიას დიდი მადლობა სკოლის დირექტორს რომ მართლა ყოველ წელს მარტო სკოლაში კეთდება რაბე ყოველ წელს პატარ-პატარა მაინც მე ხო რა უმოჭოთ ადამიანობა არ წაი მაგე მაგე მადლობილები რომ ლია ხაჭა დიდი მადლობა ის არიცით რა თქვი კიდე 49 ლარები ხო არიგებს ბატონი ღვთისო რომ ნახარო ვინ გამოვიდა წინა კრებაზე ჩამოიარა და შეესთავაზა 46 წელზე ვილაპარაკეთ. 50 ლარები რომ მეორე თაკ აღარ მოსულიყო ხალხი. და შეესთავაზა 50 ლარები. აი ეს ხალი დამწვარი სახნა მრავალშვილიანი მრავალშვილიანი და ორ ძალიან გაჭირებული 6 შვილის. შეიძლება არ მოსულიყო ზემოთ ძალის პარა. არა გვაქვს დახმარება ნუ. აი ეს ის უბრალოდ. როდის მომიწ ესეთ მაღაზია? წელიწადზე მეტი. ეხლა ახალი ხარი არ არის. გაზაფხულიდან დაიწყო ახალი შეზარება. მე ვიცი ბევრს მოუხსნეს და აბრალეს ხან მეტალო გაქვსო ხან რაღაცა გაქვსო და ეს მოხდა. და გაზაფხულიდან ახალი კანონის ახალ საუბრობდით ჭიადერაშვილის ინიციატივით. მე ხლა თავობის იმით კი არ ვაპარაკო, რაც ინიციატივა ატორებ. მე ხლა შეიძლება დაბალ ფენებში იმაში ვიღაცა რაღაცას მაინდა. და ასეთი ის არის ახალი იმით რომ ქულები ყველანაირ იმაზე აღარ არის დარიცხვა. ელემენტარული დახმარება არ აქვს. შეიძლება. მე თავიდან შეიძლება მოგეხმარება დაცხადების დაწერაში. მე იმედიჭირად ვიყავი. ქართში ვიყავ, იმაში ვიყავ, ყველა და ზოგიერთი ქონდა ასე პრობლემა და ქეთავიდან შეიტანეს ისა და ქეთავიდან მოდის აგი. ან ის ფულები რომელთაც მოხსნა მოხდა. აღარ ხდება. ახალი ფულები შეფასება. ბევრს ისეა ზეველი. მე აღვი დარტალობას ვაკეთებ და ვაკეთებ. შენ წყალი ფულების ის მოხდა და ყველაფერი გიყო. თუ არ გეკუთრეს რატო გაძლევენ? ეს ის გეკუთრება. აი ეგეთ და აქაც გამიდო აქაც. უნდა მიგიყვანო გამის ახალი. ხო რა ძალაუები არა. საწოლი არ უკაც საწოლი. დაუყოვნებლივ შედეგები. ფულება შეიტანეს. როცა შეიტანა მოვა ის აგენტი მე რა დაგვიდავში და ჩვენი მომხდარი აგენტი და გავაშვა ფაქტორაზე ის რომ მოგივა ფურცელი მე დაწყარ ვაგეცდება ეს მომიტანა მე და ამაზე შეიძლება უჩინება და ყველაფერს გავაშვა და ტელევიზია თემა თვითონ მოვადგენ ხო შეიტანა ისა ერთეში და მოგივიდა წესი და ერთეში რაც ფურცელი დაწმოქცევა და მე გავაშვა და გადავიღო ფელი საფუძა ის ხო ფაქტი ძველა პარა ყველა ყველას რამოდენიმე წაუკმეს ახალი წავა ეს გადაღებული ეს ერთეში არ მოქცეს ეს და შეიძლება მე გავაშვა სახელს და დავალახეთ შარშანაც წყალი სოფელში უწყოლოდ ამოხოცეს შარშან თვენახევარი ხალხი თვენახევარიო მე რაც დააყენეს არა მქონია წყალი საერთოდ საერთოდ არანაირად არ მოდიოდა სანამ არ დაეხოთ უხრაზე მოხდა წყალი და ქსოვრის არა მენელა დაიწყეს თვითონ ეს რა დაიწყეს და ვეთიკას ხოცი კიდე ზეითარი გახერხილი მილე და წავიდა დაასვა კაუნტი ხარაფი არა მე მაგის არ ვიცი ხო არის სოფლის გამგებელი გამოვიდეს ხალხში და აბას აგი პრობლემები გაიზიარა ჩვენ ბაშუკებიდან დაწყებული 1000 მიდადებული ჩვენ ეხინა ყველაფერს დავაკეთებთ რომ თვითონ მიიგზნოს ზეთოლა მაპატიეთ რომ ზემოდანაც მიხვდნენ იქ რომ ამისანა აი ბატონო ჩვენ ეხლა ხალხი ფერს მომიწერს რომ მოვითხოვთ სასე